მოგესალმებით მეგობრებო და ისევ გიბრუნდებით როგორც ყოველთვის Car Parking-ით. პირველ რიგში გეტყვით რომ გამოიწეროთ არხი თუ შეიძლება, ვიდეო დაალაიქოთ და დაწეროთ თქვენი საყვარელი მანქანა. ალბათ ეს Camry გახსოვთ წინა ვიდეოში რომ ვიყიდე ჩემ ორ მეგობართან ერთად, თოკოსთან და ლუკასთან. ალბათ შემდეგ ვიდეოსაც გადავიღებ თოკოსთან ერთად. არ ვიცი ოღონდ ჯერ. და აი ეს ცოტა გავალამაზე ეს წითელი შუშები, ეს ცოტა აქ წინ ლურჯად ცოტა ფარები და აქ დროშა რა. და ანუ დღეს მინდოდა რამე ჯიპი მეყიდა. რახანც მოვიარე ჯართში წავედი დაჟე რა, ანუ ჯართსავითა, ეხლა მართლა ჯართი არ არის. რამე ანუ კაი ჯიპი მინდა რომ წავი ოფროუდე რა, ოფროუდზე რო ვიარო, ოფროუდზე სასიარულო და რავი ვიარე და არაფერი ისეთის არ შემხვდა და რავი გადავწყვიტე რომ წავიდე ეხლა ყიდვა-გაყიდვაში ვნახო იქნება საქართველოს ჯგუფში ვარ რა და იქნება ვიღაც ეძოს რა. არ ვიცი რა. იმედია ედება დავიღალე იმენა. მაგრა მინდა რამე ჯიპი რა. შევიდეთ აბა. აი ვიღაც ცუდას. იცი ეს ჯიპია? ყიდი მანქანას. ნუ ამივწეროთ აბა რაღაც მომწონს. გამარჯობა. ზ კაი მანქანა. გავატაროთ და ვნახოთ. შეიძლება ვიყიდო. მოვლენილია. გავატაროთ მეთქი მივწერ აბა. კი, კაი. დავგრძდეთ აბა ერთი. რა კაია, სწრაფიც არის ცოტა, მაგრამ ძალიან სწრაფი არ მინდა ოფროუდისთვის მინდა. კაი, გავარჩევ. კაი, მე ვიყიდოთ მეგობრებო, 400 000 ადებს და რავი. კაი, მოდი ვიყიდოთ, ძალიან მომეწონა მეც. ვიყიდოთ. ქემრიც მეყოლება ეხლა. ნუ კაი პროექტია. ო, მეთქი. ბორბალიც აქვს უკნიდან, ესე იგი 400 000. კაი, მოდი აბა. ეგ არის მეგობრებო, ჩვენია ეს Wrangler-ი. აბა წავედით. მადლობას მეთქი მივწერ. კაი. მე არ მოვდივარ. კაი. აბა წამოგავისეირნოთ მეგობრებო. სალონი დაფარული აქვს. კაი, არა უშავს. სწრაფიც არ გვინდოდა ეხლა რა. წამო მეგობრებო, ოფროუდზე გინდათ? წავედით ავტობანსაც გავივლით. თან წითელი ფერი კაია, თან აქ ცოტა მოხატული აქვს ქსელები და. დაგიბრუნდით მეგობრებო. ეხა ოღონდ ოფროუდით და მოვიდა ის დროც, რომ გავატაროთ ჩვენი ძალიან მაგარი ჯიპი ოფროუდზე. აბა მოდი წავიდეთ ჯერ ესე გავიაროთ. ცოტა კი გაგვიჭუჭყიანდება, მაგრამ იმ ადამიანს ძალიან კარგად ედო. ხო, სხვა შორის დამავიწყდა, შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ჩემი მეგობრის არხი თოკოსი. აწერია დიდი ასოებით ინგლისურად თოკო გეიმერ. და თხოვნა არის, რომ გამოიწეროთ, ძალიან კარგი ადამიანი არის, ოღონდ მართლა. ქარ-პარკინგზე იღებს ვიდეოებს და ძალიან მომწონს მე მისი ვიდეოები. და გადადით და უყურეთ. აბა წავედით. რამე ასასვლელს ვნახავ, აი მაგალითად იქ. რა კაია, დავწეროთ, მოდი. რამე ასასვლელს ვნახავ მაღლა და ვნახოთ აბა აღმართზე როგორაა. აი აქედან მაგალითად. ფრთხილად ცოტა არ მინდა რომ მანქანა დავამტვრიო პირველივე ჯიპი პირველად მყავს. ხო და ფული სხვათა შორის ავაგროვე 1,200,000 მქონდა, მაგრამ 400,000 ხო დავხარჯე ამ ჯიპში და ხო აქ რატომ აბრუნებს? აა ხო ზემოთ ვერ ავდივარ. მოდი აბა ეხა აქ ვცადოთ. ჩვენივრად ადის. არა, არა, აქ არა. ქვა არის აქ. ფრთხილად. ეს კაია. ოპა. ხა უკან დამაბრუნებს. ან ხო გითხარით. აი ეხ ცოტა ავიდეთ რა, უკან გვაბრუნებს და ვნახოთ დაღმართი მოვსინჯოთ. როგორი იქნება. ესე. კაი, წავედით ხა სანამ უკან დამაბრუნა. დაღმართი. უი, აქ არა. აქ კარგი დაღმართი არ არის. ვაი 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 ვაი. რამის ამოყირავდი. ხო, კიდე გეტყვით, რომ ეს არის car parking-ის მეორე ეპიზოდი. მეორე სერიალი უფრო სწორედ და ეს სერიალებს დავდებ ხოლმე. შეიძლება შორტ ვიდეოებიც დავდო. ხო, ამას შეიძლება პაკრეშკებიც გავგზავნო ცოტა ბოლბლები. ძალიან კაია. ლამაზი მანქანაცაა ვრანგლერი, აქ წინ კიდე ორი ფარი აქვს, თუ უმუშავებს ვნახოთ. კი, უმუშავებს, აქ კარგად არ ჩანს. მოდი დავაღამოთ. და ვნახოთ აბა. უა, ანათებს ორივე. ნახეთ. ძალიან კაი ადამიანი იყო ის, რავი, კარგ ფასადაც მომცა ეს მანქანა, მეტსაც გადავიხდიდი. ამ მანქანაში მეტსაც გადავიხდიდი. 700,000-მდე გადავიხდიდი, მაგრამ 400,000-მდე დაუკეთესი. ძალიან კარგი მანქანაა. კაი, მოდი ეხა შემოვალ ჩემი ქემრით. ბრუნდით მეგობრებო ჩვენი სწრაფი ქემრით. და ეხა მინდა რომ განახოთ შემდეგ ვიდეოში აუცილებლად სად ვიყიდი ხოლმე ბიზნესებს. ანუ რა ადგილმდებარეობაში არის ეგ ბიზნესები. პირველი ბიზნესი, მოდი დავიწყოთ, ახლოს ვართ, აქვე ვართ, City 1-ში არის მხოლოდ ერთი ბიზნესი და განახებთ ეხლა. აი ეს არის, რა ღირს აბა ვნახოთ. 200,000. კარგი. ეხლა განახებთ მეორე ბიზნესს, რომელიც არის დიზერტში, აი ამ ადგილას. გაიწიე ძმაო, სად ჩემ გზაზე მოდი რა, ჩემი გზა, ბიჭო, ეგ ნუ მოდიხარ, უკვე ვერ ხედავ. სად წავიდა ეს ერთი უნდა გავეკიდო. აგე სად გარბის, აგე წაფილოსფერი დაგიმახსოვრე ბიჭო შენ და მომავალში შენ ყურე ამას ერთი. ჩემი გზა მოვდივარ მე მეჯახებ მისი გამფუჭა მა შეხედეთ რამე რა უქნა მანქანას. ნახავ მაგას ბიჭო მე ნახავ. დამპალი ეს. უახლოეს მომავალში ნახავს წავედით ეხლა გავეკიდოთ იქენება დავიჭირო. ნახეთ რა უქნა ბიჭო მანქანას. სად მიდის აგე? ეხა ნახეთ. ხო ეს იყო? მოდი აქ ბიჭო, შენ წეღან ვის დაუსიგნალე? შენი მიჩვენია მანქანა დაულეწო და აი მასაც დაელეწოს, ვიდრე აი ესე ჩაკეტავ ბიჭო შენ. ვის უსიგნალებ ბიჭო? შენ გამო სხვა მანქანას დაილეცა ხო ხედავ? გაკეტო? აკავი ეს. როგორ დამისიგნალა დაინახეთ? ეხაც კი. ჩემ გზაზე მივდიოდი უხვევდი ძმაო და ეგ გადმომიხტა აქ. პრობლემები და მისიგნალით მეჯახება. ხო, კიდე ერთი ბიზნესი არის აქ, ფოთლები ან გზაზე 200,000 ღირს ესეც. რადგან გრძელი გზა არის, აი კიდევ არის. ეს განახეთ, იქაც განახეთ დიზერტში. კიდევ არის აი ეგ სახლთან, ეს არის ჩვენი სახლი, აი ეს არის ბიზნესი. აი. კიდევ არის აქ სიტი, ორი ნახეთ რამხელი ავტობანი არის. აი ერთი აქ არის. ერთი აქ არის. ერთი აქ არის, ერთი აქ არის და ერთი აქ არის. ნახეთ რამხელა რუკა აქვს სიტი ტოპს. ამიტომ მოდით ამ დამტვრეული და იმ არ მინდა შეგინება იმის გამო ესეთ მდგომარეობაში რომ მყავს მანქანა, აი ესე გემშვიდობებით. შემდეგში გავაკეთებ ამ მანქანას. ალბათ ისე დავამტვრიე, რომ რავი, შეიძლება ვაფშე გადასაგდები გახდეს. აბა დახვავდის და გამომიწერეთ არხი, არ დაგავიწყდეთ. დამილაიქეთ ვიდეო, გამომიწერეთ არხი. დააკომენტარეთ თქვენი საყვარელი მანქანა და თუ ითამაშებთ კიდე car parking-ს..